გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. რამდენიმე წამი მინდა დაველოდოთ, სანამ უფრომეტი ადამიანი შემოგვიერთდება Facebook-ზე და გავაგრძელებ ჩემს ვიდეო მიმართვას. Сол რამდენიმე წამი დაველოდოთ. კარგი, დავიწყებ. ესე იგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღევანდელი ჩემი ვიდეო მიმართვა ეხება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს და რამდენიმე თემას მინდა შევეხო. პირველი ეს იქნება ძალადობა და ბულინგი, რომელიც ძალიან დიდი დოზით მიმდინარეობს ქვეყანაში და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. და მეორე საკითხი ეს ეხება აქციებს, მინდა კონკრეტული ფაქტებით, ვიდეოებით გაჩვენოთ რეალობა და ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და როგორი სურვილია ამ აღნიშნული აქციების შეფუთვის მშვიდობიანად. ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით. პირველი, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ძალადობა, რაც კატეგორიულად მიუღებელია, რაც ხდება როგორც ფიზიკური, ასევე სიტყვიერი, ბულინგი, თუ ადამიანს აქვს განსხვავებული მოსაზრება, მაშინვე უვარდებიან სოციალურ ქსელებში, აყენებენ სიტყვიერ შეურაცხყოფას, ემუქრებიან, აბულინგებენ. Ну, ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმეა და ამ ყველაფრის უკან დგას ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში იყვნენ ხელისუფლებაში და იგივე მეთოდებით დღესაც აგრძელებენ მოღვაწეობას, ოღონდ ოპოზიციაში. მაშინ რა თქმა უნდა, უფრო მეტი რესურსი ჰქონდათ, უფრო მეტი შესაძლებლობები ჰქონდათ, პირდაპირ კლავდნენ, აუბედურებდნენ ოჯახებს. დღეს უბრალოდ ამის შესაძლებლობა ნაკლებად აქვთ, მაგრამ ბულინგით, სიტყვიერი შეურაცხყოფით მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებენ, რომ დასტრესონ ადამიანები და შეურაცხყოფები მიაყენონ. ასევე დღეს მათ ეთერებიდან უყურებთ აგრესიულ კამპანიას, რომელიც აგებულია საზოგადოების გახლეჩის დაპირისპირების ნებისმიერი განსხვავებული აზრის მქონე პირებისთვის ქვეყნის მტრის იარლიკის მიკერების მცდელობაზე. წარმოუდგენელია ეს ყველაფერი. ესე იგი, მათი ლოზუნგი არის: ვინც ჩვენთან არ არის, ის ქვეყნის მტერი. ამ ლოზუნგით იფუთება უმცირესობის ძალადობა უმრავლესობაზე, რომელიც უარს ამბობს უცხო ქვეყნის გავლენებზე, მათ ჩარევაზე საქართველოს შიდა პოლიტიკაში და მხარს უჭერს გამჭვირვალობას. ხო, როგორ შეიძლება გამჭვირვალობა იყოს ცუდი და ეწინააღმდეგებოდეს დემოკრატიას, განვითარებას და ასე შემდეგ. ია, ძალადობა, როცა ზეწოლის, ბულინგის, შეურაცხყოფის გზით გაიზულებენ, გაიმეორო მათი მესიჯები. რასაც ისინი ფიქრობენ, რა მესიჯებით გამოდიან, ამ ყველაფერს წერენ სოციალურ ქსელში და გაიზულებენ, რომ იგივე პოზიცია დააფიქსიროთ. იგივე ძალადობაა, როდესაც მოითხოვენ დაესრო მაგალითად აქციებს, სხვა შემთხვევაში ქვეყნის მტრად და მონად შეგრაცხავენ. ძალადობას მივყავართ საშინელ შედეგებამდე. ეს არის ძალიან მძიმე, რასაც ნამდვილად ვერ გაუძლებს ჩვენი ქვეყანა, თუმცა რა თქმა უნდა არავის არ უნდა დაუხაროთ თავი, რადგან ჩვენ ხელშია სიმართლე და პირდაპირ ვიტყვი, რომ არ არსებობს ქვეყნად სიმართლეზე დიდი იარაღი. მეგობრებო, ჩვენ ყველას სათქმელი არის ერთი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი: არა რუსულ კანონს, ისევე როგორც არა არც ერთი ქვეყნის კანონს, არა უცხო ქვეყნების გავლენას საქართველოზე, კი ევროპას, ევროპულ მომავალს და რა თქმა უნდა კი ქართულ კანონს და გამჭვირვალობას. სწორედ კანონი გამჭვირვალობის შესახებ მოგცემს შესაძლებლობას რეალურად ვიცოდეთ, ვინ არის მოყვარე და ვინ მტერი. კანონის ამოქმედება ასევე მოგცემს შესაძლებლობას გამოაშკარავოთ ვისურს, არა არჩევნების გზით, არა საქართველოს მოსახლეობის გადაწყვეტილებით, არამედ უცხოური ფონდების დაფინანსებით და მათი დაკვეთის შემსრულებელი რადიკალების მეშვეობით შეცვალოს ხელისუფლება. ჩვენ იმასაც ვიტყვი ასევე, რომ რა თქმა უნდა არ დაუშვებთ იმას, რომ ქვეყანაში მოხდეს რევოლუცია, გადატრიალება და ამ მეთოდებით მოხდეს ხელისუფლების ცვლილება. ეს დაუშვებელია. ამას რა თქმა უნდა ამ პროცესებს განვითარების შესაძლებლობას არავითარ შემთხვევაში არ მიმცემთ. ბევრჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ისევე როგორც თავის დროზე ამერიკამ, ისევე როგორც ახლახან კანადამ, ისევე როგორც ევროპის ბევრმა ქვეყანამ, უკვე შეძლო კანონის ამოქმედება. რა თქმა უნდა, საქართველომაც უნდა შეამციროს უცხოური გავლენები, იქნება ეს პირველ რიგში რუსეთის, ევროპის, ამერიკულ და სხვა ნებისმიერი ქვეყნის გავლენა. ამისთვის საჭიროა აღნიშნული კანონის ამოქმედება. მაგალითად, საფრანგეთმა, როდესაც მიიღო აღნიშნული კანონი, საფუძვლად დაედო
პირდაპირ წერია, რომ უნდა შემცირდეს რუსული გავლენები ქვეყანაში, უნდა შემცირდეს ამერიკული გავლენები, არაბული გავლენები, ბრიტანული გავლენები და ასე შემდეგ. აღარ გავაგრძელებ. ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ვერ მოვისმინეთ პასუხი ოპონენტებისგან, როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ, რატომ არის კანონი გამჭვირვალობის შესახებ პრობლემა, რატომ ეწინააღმდეგება, ვთქვათ, ევროპულ ღირებულებებს, ევროპულ მომავალს და რატომ არის რუსული. რატომ არ აქვს უფლება საქართველოს ამოქმედოს კანონი, რომელიც მოქმედია ამერიკისა და ევროპის რიგ ქვეყნებში. როგორ შეიძლება გამჭვირვალობის მოთხოვნა იქცეს ევროინტეგრაციის პროცესის შემაფერხებლად? წარმოუდგენელია უბრალოდ. და უპასუხოდ რჩება ეს ყველაფერი. არა, პასუხი ძალიან მარტივია. არ მივიდეს ქვეყანა არჩევნებამდე და ქვეყნის ბედი გადაწყვიტოს არა მოსახლეობამ, არამედ კონკრეტულმა უცხოურმა ძალებმა. ვერ მოხდება ეს და არ მოხდება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ბევრჯერ გვითქვია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს საქართველოში არ არის შევარდნაძის დროინდელი მთავრობა და არც ააკაშვილის დროინდელი. ამიტომ ჩვენ საზოგადოებამ არ უნდა დავტოვოთ უპასუხოდ ეს კითხვები. გასაკვირველია, ფერადი რევოლუციების ავტორებს სამზადისი დღეს ან გუშინ არ დაუწყიათ. უკრაინის ამბების ფონზე ჩვენ გვახსოვს განუბაჟებელ ტვირთად საქართველოში შემოგორებულ სააკაშვილის უკან ფეხდაფეხ შემოხვდნენ რევოლუციის იდეოლოგები და დაიწყეს სხვადასხვა სახელწოდებით შეფუთული, ეგრეთ წოდებული ტრენინგები, რომელთა მიზანი რეალურად რევოლუციის მოწყობის ორგანიზება გახლდათ. მოდი, ასე გავაკეთოთ. მე ნუ დამიჯერებთ, არ დამიჯეროთ, მე რასაც ვამბობ, ნუ რცხვას დაუჯერებთ, დაუჯეროთ მხოლოდ კონკრეტულ ფაქტებს. იმას თუ რა ხდება და გავყვეთ კონკრეტულად აღნიშნულ მოცემულობას. რა ხდებოდა, რა ხდება, როგორ მიმდინარეობს ახლანდელი აქციები და ნახოთ, ვფიქრობ, ძალიან მარტივად არის შესაძლებელი გავაკეთოთ დასკვნები, გავაკეთოთ ანალიზი. ნახოთ, როგორ იმეორებს თბილისის ქუჩებში მიმდინარე აქციების სცენარი უკრაინული მეიდნის სცენარს. შემიძლია ეს კადრები კიდევ ერთხელ გაჩვენოთ. თუ არის შესაძლებელი ვაჩვენოთ, მაგალითად აი მეკორწილე წყვილი, ფორტეპიანოზე დაკვრა, ტუჩსაცხიანი გოგონა, ყვავილების მიწოდება სპეცრას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ასევე შემიძლია გაჩვენოთ ამონარიდები აკერმანის წიგნიდან, რომელიც სამოქმედო გეგმად გამოიყენება დღეს თბილისის ქუჩებში. ყველაფერი რაც ხდება აქციებთან დაკავშირებით, როგორ მიმდინარეობს თავისი პერფორმანსებით, მოცემულია აკერმანის სახელმძღვანელოში და ეხა წავიკითხა უბრალოდ, ციტირებას გავაკეთებ, თუ რასერენ აღნიშნულ სახელმძღვანელობაში. აკერმანის ტრენინგებიდან. ძალადობრივი აქციები შიგა და შიგ უნდა ჩაანაცვლოს მშვიდობიანმა მანიფესტაციებმა. კარგი იქნება, თუ მანიფესტაციების დროს გამოყენებული იქნება სოციალური აქციები. მაგალითად, დასუფთავება, ცხოველებზე ზრუნვა, სტუდენტებზე დახმარების გაწევა და ასე შემდეგ. ასევე აუცილებელია რელიგიური რიტუალები, ეკლესიებში მასიურად მისვლა, ლოცვაში მონაწილეობა, რომ საზოგადოებისაგან თანაგრძნობა გამოიხატოს. ეს ახლა რაც ჩამოვთვალე, აბა გავიხსენოთ წინა დღეებში რა ხდებოდა, რა პერფორმანსები იდგმებოდა აქციებზე, რომელიც შეფუთულია ვითომ არაძალადობრივი აქციები, მაგრამ ამის უკან ვინ დგას და რა ძალები დგას, ამაზეც გეტყვი. ასევე სახელმძღვანელოში ვიწერია, რომ დემონსტრირება უნდა მოხდეს, რომ პროცესი სახალხო, ბუნებრივი და გამჭირვალია. შექმნით ფონდები, სოციალური გვერდები, სადაც ანგარიშებს გამოაქვეყნებთ და შიგადაშიგ გაავრცელებთ ინფორმაციას, რომ ხალხია შემომწირველი და დამფინანსებელი აღნიშნული პროცესის. ანუ ეს პროცესები რაც იმართება, თითქოს ხალხის დაკვეთით მიმდინარეობს და ხალხი ამაში ჩართული თითქოს და აფინანსებს აღნიშნულ პროცესებს. ასევე
ყოველპირეული საპროტესტო აქციები და დემონსტრაციების გაკეთება არის აუცილებელი. სტუდენტების გაფიცვები, ქალების მარში. ქალების მარშიც ვიხილეთ, მე მგონი, რამდენიმე დღის წინ, რომელიც გაიმართა რუსთაველის გამზირზე. რაც შეეხება აქციებში მონაწილე ახალგაზრდებს, მინდა იცოდეთ, რომ მათი დიდი ნაწილი წარმოადგენს ძალადობრივ ახალგაზრდულ ორგანიზაციებს. ეს არის სირცხვილია, ფრანკლინის კლუბი, მომავლის აკადემია, სტუდენტური ევროპული, სტუდენტები ევროპული მომავლისთვის, მოძრაობა თავისუფლებისთვის, ჯიუტი, ტალღა, ნაბიჯი, წერტილი, დაფიონი, რომლებიც კეზერაშვილისა და უცხოელი დონორების მიერ შავი ფულით ფინანსდებიან. ასევეა ხაზარაძის დაფინანსებული ორგანიზაცია ჯენზი. სწორედ ამ ორგანიზაციების აქტივისტები, ახალგაზრდები წარმოადგენენ აქციების ძირითად ბირთვს. აღარაფერს აღარ ვიტყვი ახლა იმ რევანშისტ მოძალადე პოლიტიკოსებზე, რომლებიც წლებია ოცნებობენ სახელმწიფო გადატრიალებაზე, რათა ისე მოვიდნენ ხელისუფლებაში. მეგობრებო, დღეს საჭიროა შევიარაღდეთ მხოლოდ სიმართლით, ზუსტი ინფორმაციით. მოვიძიოთ ფაქტები, გავაანალიზოთ მიმდინარე პროცესები, რადგან ეს ყველა ჩვენგანის ვალია ამ ქვეყნის წინაშე. ყველა უნდა ვიყოთ გათვითცნობიერებული, რა პროცესები მიმდინარეობს, რეალურად ვინ დგას ამ ყველაფრის უკან და რა არის თავარი მამოძრავები, რა აქვს სურვილი, ხო? მე მგონი ძალიან მარტივია ამ ანალიზის გაკეთება, თუნდაც ამ ყველაფრის ფონზე ხარ, რაც გაჩვენეთ და წარმოგიდგინეთ, როგორ მიმდინარეობს აღნიშნული პროცესები. მე როგორც მართველი გუნდის წარმომადგენელი, ჩემი მსხვრივ გაძლევთ პირობას, სწორედ თქვენ საქართველოს მოსახლეობა, თქვენ საქართველოს მოსახლეობა გადაწყვეტ ქვეყნის ბედს, მის მომავალს და არა ის ბნელი ძალები, რომლებიც ქვეყანაში არეულობის დათესვას და ამ ქვეყნის დასუსტებას ცდილობენ. ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ უფრო ძლიერები ვიქნებით, კიდევ უფრო დამოუკიდებლები, ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ ეს ყველაფერი იქნება ღირსებით, ჩვენი ძლიერი სუვერენიტეტით, ჩვენი ძლიერი სახელმწიფოებრიობით და იმ კულტურით, ტრადიციებით, რომელიც გაგვაჩნია, რომელიც ჩვენთვის ძვირფასია და მნიშვნელოვანია, ამ ყველაფრით გავხდებით იმ ოჯახის წევრი, რასაც ევროპა ქვია და ევროკავშირი. ისიც მინდა გითხრათ, რომ თუ კი რაიმე წარმატებას მივახციეთ ევროინტეგრაციის გზაზე, ეს არის იმ გუნდის დამსახურება, რომელსაც ქართული ოცნება ქვია და 2012 წლიდან მოყოლებული თქვენ ვერ ნახავთ, ვერ ცერთ ფაქტს, რომ ჩვენ რაიმე ევროინტეგრაციის გზაზე არასწორი ნაბიჯი გადაგვედგას და არასწორად გვემოქმედოს. ყოველთვის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე გამოდივართ და არავის მიეცემა იმის შესაძლებლობა, რომ რომელიღაცა ქვეყნიდან და რომელიღაცა ძალებმა მართონ ჩვენი ქვეყანა და იგივე სიტუაცია მოაწყონ ქვეყანაში, რაც სამწუხარო და საუბედუროდ უკრაინაში ხდება დღეს. ამის შესაძლებლობას არავის არ მოგცემთ, როგორც ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ. დაიმახსოვრეთ ეს ყველაფერი. და ახალგაზრდებს ახლა რაც შეეხება, მე არ ვსაუბრობ იმ რადიკალებზე და ქვეყნის მტრებზე. უბრალოდ არიან იქ უცხოელი ადამიანები, შეიძლება მართლა ვერ ერკვევა, ვერ გაუგიათ ზოგადად რა ხდება, რა პროცესები მიდის. ჩვენ კიდევ ერთხელ მეორებ, დასაკარგი არავინ არ ყავს, არც ერთი ახალგაზრდა, ჩვენთვის ყველა ძვირფასია და გვინდა რომ ამ ძლიერ საქართველოში ერთად ვიცხოვროთ, დამოუკიდებელ სუვერენულ სახელმწიფოში, რისთვისაც ჩვენმა წინაპრებმა სისხლი დაღვარეს და რა თქმა უნდა არავის არ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ეს ყველაფერი გავანიაოთ და ბრძანებლები უყალდეს და ბატონები უყალდეს. ჩვენ გვინდა ძლიერი სუვერენული დამოუკიდებელი ქვეყანა და ამას აუცილებლად მივახცევთ და ეს ყველაფერი დაგვირგვინებული იქნება ევროპული მომავლით. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, მინდა წარმატებები გისურვოთ და მშვიდობიანი საღამო. აბა დროებით, გემშვიდობებით ყველას.